ახეთში შექმნილ ეპიდ ვითარებასთან დაკავშირებით რეგიონის სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელი ირაკლი შიოშვილი დღეს სამხარეო ადმინისტრაციაში ჟურნალისტებს შეხვდა. როგორც შიოშვილმა განაცხადა, შექმნილი ვითარება კონტროლს ექვემდებარება და პანიკის საფუძველი არ არსებობს. კახეთში კვლავ აქტიურად ტარდება პრევენციული ღონისძიებები. მატანსა და ველისციხეში მოსახლეობას თერმოსკრინინგი უტარდება. რაც შეეხება კონკრეტულ ციფრებს, გუშინ ლაგოდეხში COVID-19-ის კიდევ ერთი შემთხვევა დადასტურდა. დაინფიცირებულის კონტაქტები უკვე გამოვლენილია. ყველა მათგანი თვითიზოლაციაში იმყოფება. 22 სექტემბრის მდგომარეობით საერთო ჯამში კახეთში ახალი კორონავირუსის 38 დადასტურებული შემთხვევაა დაფიქსირებული. ჩვენ გუშინ ჰქონდა კიდევ ერთი ახალი შემთხვევა ლაგოდეხში და საბედნიეროდ ჩვენ მისი ყველა კონტაქტი დადგენილი გვაქვს უკვე, ყველა თვითიზოლაციაშია გადასული და საერთოდ მოგახსენებთ, რომ ყველა ის სიტუაცია, რომელიც გამოვლინდა, გვაქვს დადგენილი კონტაქტები და თვითიზოლაციაში არიან სულ ყველა გადაყვანილები. სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება და არაფერი არ არის საშიში. კახეთში არის საერთო ჯამში გუშინდილის ჩათვლით 38 შემთხვევა და ეს არის ჯერჯერობით გვაქვს ეს ინფორმაცია. მატანში არის ისევ რჩება ეს შესასვლელ გამოსასვლელებში თერმოსკრინინგი, ასევე მოგახსენებთ, რომ ველისციხეში განთავსდა კარავი და იქ კეთდება თერმოსკრინინგი და შესაბამისად შერჩევის მიზნით კეთდება ტესტირება, ვინაიდან იქ მოგახსენებათ არის ძალიან დიდი კონცენტრაცია ჩამოსული სხვადასხვა რეგიონებიდან მუშახელის და საჭირო შეიქმნა, ვინაიდან დასავლეთიდან არის ეს მოდინება, შეიქმნა საჭირო, რომ ისინი შერჩევის მიზნით მათ ჩაუტარდეთ ტესტირება. ჯერჯერობით გამოვლენილი იქ არაფერი არ არის, არც ტემპერატურა დაფიქსირებულა, მაგრამ ჩვენ პრევენციის მიზნით დღესაც გავაკეთეთ ესეთი დღესაც შევიმუშავეთ ესეთი გეგმა, რომ შეიქმნა ჯგუფები და მუნიციპალიტეტის მასშტაბით გადიან და სადაც არის თავშეყრის ადგილები, იქ უტარებენ თერმოსკრინინგს.